ჩვენი რეალობის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა, როგორ გაუმკლავდეთ სტრესს საინფორმაციო ომის დროს. Სწორედ ამიტომ აღნიშნული საკითხით გამოცემა The Sunday Morning Herald დაინტერესდა. Მედია პლატფორმის წარმომადგენლებმა ამ კითხვით ამერიკელ ფსიქოლოგს რუპერტ სანდერსს მიმართეს. Დარგის სპეციალისტის მთავარი რჩევა იმაში მდგომარეობს, რომ პერიოდულად მოვწყდეთ smartphone-ებს და ნეგატიური ინფორმაციის მიღებისგან ტვინი დავასვენოთ. Გასაგებია, რომ ის რაც ხდება გვაშფოთებს და ძალიან გვაინტერესებს. Გასაგებია, რომ ამ ყველაფრისგან მოწყვეტა არც ისე მარტივია, მაგრამ პერიოდულად ამოსუნთქვაც აუცილებელია, აღნიშნავს ფსიქოლოგი. Მისივე განმარტებით, კარგი იქნება, თუ კი თითოეული ადამიანი რაღაც ისეც მოიფიქრებს, რაც ომის დამარცხებაში მცირედ წვლილს მან შეიტანს. Მაგალითად, ჩაერთვება საქველმოქმედო საქმიანობაში, გარშემომყოფებს გაუზიარებს თავის გამოცდილებას, აქტივობებში ჩართავს მეგობრებს და ერთობლივად დაგეგმავენ, შეძლების დაგვარად როგორ დაეხმარონ განსაცდელში მყოფ ადამიანებს. ფსიქოლოგის განმარტებით, ჩვენს ფსიქიკას სტრესისგან იცავს, როცა საკუთარ განწყობასა და ემოციებს სხვებს უზიარებთ. ასეთ დროს არც ცრემლების შეკავების უნდა მოგვერიდოს, აღნიშნავს რუპერტ სანდერსი და დასძინს: ტირილი მაშინ, როცა ყველაზე მეტად გვედირება, საუკეთესო გადაწყვეტილებაა.